თავით ნარმანიას განცხადებით, ახლად დანიშნულმა გუბერნატორებმა მუშაობა უკვე დაიწყეს. გუბერნატორებს აქვთ თავიანთი სამოქმედო დოკუმენტი. გუბერნატორების ადმინისტრაციის დებულება, რომლის მიხედვითაც განსაზღვრულია ძირითადი სამსახურები და მათი ძირითადი ფუნქციები. ამის შესახებ დავით ნარმანიამ განაცხადა. მინისტრის თქმით, გუბერნატორებმა პრემიერ-მინისტრისგან პირველი დავალებები უკვე მიიღეს და ეს რეგიონში მიმდინარე პროექტებისა და პროგრამების კოორდინირებაა. დღეიდან გუბერნატორები შეუდგნენ მუშაობას, მათ უკვე აქვთ თავიანთი სამოქმედო დოკუმენტი, ანუ გუბერნატორების ადმინისტრაციის დებულება, რომლის მიხედვითაც განსაზღვრულია ძირითადი სამსახურები და მათი ძირითადი ფუნქციები. მათ პრემიერ-მინისტრისგან ასევე უკვე მიიღეს პირველი დავალებები, რომ რეგიონში მიმდინარე პროექტების და პროგრამების კოორდინირება განახორციელონ, იყვნენ ჭიდრო კომუნიკაციაში ადგილობრივ თვითმმართველობებთან, ასევე გადაუდებელი ამოცანები მათი რაც არის ბოლო დღეების უამინდობებიდან და დითოვლობიდან გამომდინარე, რაც შეიძლება ასე ვთქვათ, მოსახლეობის გვერდში დგომა, აქედან გამომდინარე ისინი უკვე შეუდგნენ თავიანთ საქმიანობას, პერიოდულად ანგარიშ ჩააბარებენ საქართველოს მთავრობას და ამის შესახებ ინფორმაცია ეცლება საზოგადოებას. აღმოჩენილია 1000 პირი, რომელსაც დევნის სტატუსი საბუთების გაყალბების შედეგად აქვს მიღებული. აქედან 500 აღიარებით ჩვენება უკვე მოგცა. ამის შესახებ დავით დარახველიძემ განაცხადა. ლტოლვილთა და განსახლების მინისტრის თქმით, რეაგირებისთვის აღნიშნული 500 პირის საქმე პროკურატურას უკვე გადაეგზავნა. დევნილის საბუთის გაყალბებისთვის მინისტრი არ გამორიცხავს უწყების ყოფილი ხელმძღვანელობის პასუხისგებლობის საკითხიც დადგეს. რაოდენობა იმ ეგრეთ წოდებული დევნილებისა, რომელთა საკითხი ამ თვალსაზრისით არის კვლევაში, უკვე გადაცდა 1100 და აქედან 500-ზე მეტის ირგვლივ აი ამ პირადი დოკუმენტების გაცემის, ყალბი ცნობის ან და ყალბი პირადობის მოწმობის გაცემის თაობაზე საქმე გადაცემულია საქართველოს მთავარ პროკურატურაში. დანარჩენი სხვაობა, რაც არის 1100-სა და 500-ზე მეტ შორის, ესეც მზადდება, თან მიმდინარეობს კვლევა და თან მზადდება დოკუმენტები პროკურატურაში გადასაცემად. ჩვენ ერთად ავაშენებთ სახლს ამ სახელწოდებით საქველმოქმედო კონცერტის საჩხერის კულტურის სახლში. 23 მენადაქვეითებული ბავშვის დასახმარებლად გაიმართა. ბენეფიციარებისთვის სახლის შესაძენად საქველმოქმედო აქციის გამართვის იდეა ჟურნალისტ როლანდ ხოჯანაშვილს ეკუთვნის. კონცერტს ორგანიზებაც მან გაუწია და საქართველოს ყრუთა კავშირთან ერთად საჩხერელი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვებისთვის სახლის შესაძენად თანხის შეგროვება გადაწყვიტა. როდესაც მე პირველად ნახე, ეს ორგანიზაცია ძალიან გამიკვირდა, ასეთ კარგ საქმეს რო აკეთებდნენ და ასე უპრეტენზიოდ, და ჩავთვალე, რომ რაც შეიძლება მეტი გაკეთებულიყო საჩხერეშიც, ისე როგორც მთელს ქვეყანაში, შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებისათვის. ჩვენ უკვე რამდენიმე სოციალური აქცია განახორციელეთ და ყველაზე დიდი და გრანდიოზული იქნება საჩხერეში საქართველოს ყრუთა კავშირის შემოქმედებითი ჯგუფის მიერ ჩატარებული კონცერტი. საქველმოქმედო აქციაში მონაწილეობა საჩხერის, ჭიათურისა და ხარაგაულის მუნიციპალიტეტების ხელისუფლების წარმომადგენლებმა მიიღეს და ბენეფიციარების დასახმარებლად ბილეთები შეიძინეს. თანხა გაიღო კომპანია ჯორჯიან ამერიკან ელოიზმა, ორგანიზაცია საზოგადოება საჩხერელმა, საჩხერის კინომ, სხვადასხვა საპარლამენტო ფრაქციებმა და ბიზნესმენებმა. მოწერული თანხა უნდა გადაირიცხოს საქართველოს ყრუთა კავშირის საჩხერის ფილიალისათვის შენობის შესაძენად. ეს არის მართლაც საოცარი და ულამაზესი ღონისძიება, რომელსაც შეასრულებენ სმენადაქვეითებული ბავშვები და თავიანთ წვლილს შეიტანენ ამ კეთილ საქმეში. ღონისძიება საქართველოს ჰიმნით გაიხსნა. კონცერტი საქართველოს ყრუთა კავშირის შემოქმედებითმა ჯგუფმა გამართა. ჟესტების ენით მათ მაყურებელს სხვადასხვა ჟანრის სიმღერები და ნაციონალური ცეკვები შეუსრულეს. წარმოდგენას არც თეატრალური გაფორმება აკლდა და არც ის ქარიზმა, რომელიც აუდიტორიას აღაფრთოვანებს ხოლმე. ძალიან კმაყოფილი ვარ, ძალიან მომეწონა, ნამდვილად შევედი ამ ბავშვების მდგომარეობაში და რა ვიცი, მთელი სულით და გულით ვიყავი მასთან და ძალიან კმაყოფილი ვარ დღევანდელი დღით.
მაყურებლის დადებითი ემოციისა და უკვე შეძენილი გამოცდილების გამო იყო, რომ მონაწილეების სცენაზე გამოსვლისას არ ღელავდნენ. ეს კონცერტი არამარტო საქველმოქმედო, არამედ არის საზოგადოებრივი აზრის ჩამოყალიბებისკენ მიმართული, იმ სტიგმის მოხსნისთვის, თუ რა შესაძლებლობები აქვს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებს და მათ შორის სმენადაქვეითებულ ადამიანებს. საჩხერელი სმენადაქვეითებული ბავშვებისთვის სახლის შესაძენად თანხას მათი თანატოლები დარბას გარეთ აგროვებდნენ. ეს ჩვენ იმისთვის გავაკეთეთ, რომ მუნჭყრუ ბავშვებს დავხმარებოდით და ჩვენ ძალიან გვეხარია, რომ ამეებით მას ჩვენ წვილი შეგვაქვს მათ იმას დახმარებაში. სანამ ბავშვები ხელნაკეთ სამკაულებს ყიდდნენ სცენაზე კონცერტის კულმინაციისთვის, საჩხერისა და ჭიათურის ხელისუფლების წარმომადგენლები ავიდნენ კონცერტის მონაწილეებს მადლობა გადაუხადეს და ბენეფიციარ ბავშვებს მხარდაჭერა აღუთქვეს. არ მეგონა რომ აი ესეთ კონცერტს ვიხილავდით დღეს, ეს ადამიანები აუცილებლად არიან ყურადღება მისაქცევი. საბედნიეროდ დღევანდელმა ხელისუფლებამ ეს აი ძალიან დიდი ყურადღება მიაქცია მოქალაქეებს. შემიძლია ვთქვა რომ ესენი არიან სრულად ადაპტირებული ჩვენი საზოგადოების ღირსეული წევრები. ჩვენ ყველას ვალია, არა მარტო ადგილობრივი ხელისუფლების, არამედ თითოეული ქალაქის ბრალია, რომ ეს ადამიანები იყვნენ ჩვენ გვერდში. ამიტომ ქართველები ჯერისედაც ძლიერი ცხონი ხალხი ვართ და ჩვენ დასაკარგი ქართველები არ აქვს. არ შეიძლება რომ რომელიმე მათგანი საზოგადოების მიღმა იპოვებოდეს. საქველმოქმედო კონცერტიდან შემოსული თანხა სახლის შესაძენად საკმარისი არ არის. მნიშვნელოვანი იმითაც არის დღევანდელი დღე, რომ ამ ღონისძიებაში, ამ აქციაში ჩაერთვით ჩვენი მეგობრები საზღვარგარეთის ქვეყნებიდან. ძალიან დიდი გამოხმაურება ჰქონდა, ჩაერთვა ასევე საპარლამენტო ფრაქციები და ძალიან დიდი მეც ვიტოვებ ძალიან მალე. ისინი იქნებიან თავის საკუთარ ჭერქვეშ. მივესალმები მე ესეთ ღონისძიებებს, იმიტომ რომ მინდა ეს ადამიანები იყვნენ საზოგადოების ისეთივე წევრები, როგორც ყველა ჩვეულებრივი, ასე ვთქვათ, ჯანმრთელი და ჯანსაღი გონების და შესაძლებლობების ადამიანები. საქველმოქმედო კონცერტის ორგანიზატორები საქართველოს ყრუთა კავშირი, ინტერნეტ პორტალი ნაბიჯიჯის დამფუძნებელი მაგდა ყურაშვილი, როლანდ ხოჯანაშვილი და საჩხერის ყრუთა კავშირის ხელმძღვანელი თამარ ზაბახიძე არიან. ისინი მსგავსი ღონისძიებების განხორციელებას ახლა მომავალში ქვეყნის სხვადასხვა ქალაქებში გეგმავენ. ჭიათურის მოსწავლეთა საკრებულოს წევრებმა სოფელ რგანში მცხოვრები ნიკოლოზ ხვედელიძე მოინახულეს. ნიკოლოზი 4 თვისაა და უკვე გულის სარქველისა და ორივე თვალის ოპერაცია აქვს გადატანილი. მოსწავლეთა საკრებულოს წევრებმა ხვედელიძეების ოჯახს მედიკამენტები, ფქვილი, ტანსაცმელი და სხვადასხვა სახის საჩუქრები გადასცეს. აქციაში ასოციაცია ჭიათურელთა კავშირის თავმჯდომარე შოთა გაფრინდაშვილიც მონაწილეობდა. ჭიათურის მოსწავლეთა საკრებულოს წევრებმა გავიგეთ, რომ ამ ოჯახს ჰქონდა სულ პატარა პრობლემა და გადავწყვიტეთ ამოსულიყავით, გაგვემხნევებია და მოგვენახულებია ისინი, რადგანაც ჩვენი დევიზი არის, რომ ვიცხოვროთ სხვისი სიხარულით. ძალიან გაგვხარდა პატარა ნიკოლოზის ნახვა და მასაც ძალიან გაგვხარდა ჩვენი ნახვა. ქალბატონ შეეძინა 6 თვის ბავშვი, რომელსაც ჰქონდა ძალიან დიდი პრობლემები, ჰქონდა რამოდენიმე ოპერაცია გადატანილი. მოუტანეთ პატარა საჩუქრები პამპერსი და რაც იყო რა ერთი სიტყვით საჭირო პატარა ბავშვისათვის და ძალიან გახარებულები ვართ ესეთი აქციით. ძალიან დიდ მადლობას მოგახსენებ მოგზანებისთვის. ღმერთმა დაგლოცოთ, გაგაძლიეროთ, გაგახაროთ. მიხარია რომ ჭიათურა ისევ ცოცხალია და ჭიათურლებიც ესეთი ფულთბილი და კეთილი ხალხი არიან. ნოდარ ხარდულის თქმით, კრიზისების მართვის ჯგუფი ბიუჯეტიდან არ დაფინანსდება და შესაბამისად მასში შემავალ წევრებს ანაზღაურებაც არ ექნებათ. იქიდან გამომდინარე, რომ წლის განმავლობაში ქვეყანაში ბევრი სტიქიური უბედურება მოხდა, რომლებიც ოპერატიულ რეაგირებას საჭიროებენ, მსგავსი ჯგუფის არსებობა მნიშვნელოვანია.
Премьер-министрმა ირაკლი ღარიბაშვილმა 15 დეკემბერს განაცხადა, რომ კრიზისების მართვის დროებითი შტაბი შეიქმნა, რათა ქვეყნის წინაშემდგარ გამოწვევებს ოპერატიული და დროული რეაგირება მოყვეს. ჯგუფის შემადგენლობაში მინისტრები და შესაბამისი სამსახურის წარმომადგენლები შევლენ. სამწუხაროდ თქვენ ხედავთ, რომ წლის განმავლობაში ძალიან ბევრი სტიქიური უბედურება მოხდა საქართველოს პრაქტიკულად ყოველკვირეულად. ხდებოდა არის საკითხები, რომელთა გადაწყვეტასაც ჭირდება ოპერატიული რეაგირება და სწორედ ამიტომ შეიქმნა ცენტრი, რომელსაც თავად პრემიერი უხელმძღვანელებს და ვფიქრობ, რომ ეს იქნება კომუნიკაციის ძალიან კარგი საშუალება და გადაწყვეტილებების მიღების და პროცესის დაჩქარების კარგი საშუალება. ვინ იქნებიან ამ ცენტრში? მინისტრები შედიან დანარჩენზე, მე პრემიერი თვითონ გააკეთებს განცხადებას. არა, ეს ცენტრი არ არის, ასე ვთქვათ, სტრუქტურა ახალი, ეს არის არ დაჭირდება ამას არანაირი ბიუჯეტი, იქ შევლენ ადამიანები, რომლებსაც პარალელურად სხვა სამსახური აქვთ, ანუ მათ შრომის ანაზღაურება გადაწყვეტილია, ასე რომ იქ შევლენ მინისტრები, მათ შორის ენერგეტიკის, ინფრასტრუქტურის, დანარჩენ საკითხებზე ჩამოყალიბდა. ყოველ შემთხვევაში ბიუჯეტიდან დამატებით ხარჯებს არ გამოიწვევს, პირიქით ეს იქნება შესაძლებლობა, რომ ბიუჯეტის ხარჯები უფრო ოპტიმალურად დაიხარჯოს ასეთ კრიზისურ სიტუაციაში. ასეთი ტიპის ცენტრი არის აუცილებელი, რაღაც თქმა უნდა, რადგან სწორედ ესეთი სიტუაცია, თქვათ იგივე სტიქიის პრობლემა, რაც იდგა აჭარაში და რეალურად ეს იდგა და ასეთი ყინვა, თოვლი და შტორმი დიდი ხანი არ ყოფილა, ასეთი ტიპის პრობლემების მართავის თავს სტიქია ჩვენ ხელს არ არის, თუმცა სტიქიის შედეგების ლიკვიდაცია ნამდვილად არის მთავრობის პრეროგატივა. კრიზისების მართვის ცენტრის უმთავრესი დანიშნულება იქნება სხვადასხვა სახელმწიფო უწყებებს შორის მეტი კოორდინაციის განხორციელება ისეთი ფორსმაჟორული სიტუაციების დროს, როგორიც არის წყალდიდობა, როგორიც არის დითოვლობა და სხვა არასასრულველი მოვლენები. ამ მიზნით პრემიერ-მინისტრის ინიციატივით იქნება ეს ცენტრი, ძალიან მალე შეიქმნება და ის საერთაშორისო პრაქტიკაზე დაფუძნებული და დამყარებული იქნება. ყველა ძირითადი სამინისტრო, რომელსაც კი შეხება აქვს ამ საკითხებთან, იქნება ჩართული ამ ცენტრის საქმიანობაში. საქართველოს მთავრობის მიერ 2014 წლისთვის შიდა ვალის აღების მიზანშეწონილობასთან დაკავშირებით ნაციონალური მოძრაობის განცხადებას ნოდარ ხადური გამოეხმაურა. კერძოდ კი იმ $500 მილიონს, რომელიც ხადურის განცხადებით სრულიად უტვინო დაიღეს და მხოლოდ ვალის აღების შემდეგ დაიწყეს ფიქრი, ეს თანხა რაში დაეხამჯეს. ნაციონალურ მოძრაობაში მიიჩნევა, რომ მთავრობის მიერ წარდგენილ 2014 წლის ბიუჯეტში ძალიან დიდი მოცულობის ვალია, რომლის გადახდაც მომავალ თაობებს მოუწევს. ნაციონალურ მოძრაობამ თავის ვალზების მიხედვით, რომელიც აიღეს $500 მილიონი სრულიად უტვინოდ, აი ამ სიტყვის პირდაპირი მნიშვნელობით, რო ჩამოიტანეს $500 მილიონი, მერე კითხულობდნენ, სად დავხარჯოთ ეს ფულიო და თავის თავს მიხედონ და თავის დანგრეულ ქვეყანას, რომელსაც ახლა ჩვენ ვაშენებთ. ისევ საუბრობენ იმაზე, რომ ძიმე მდგომარეობა. თავის თავს მიხედონ. საგანგებო შტაბის წევრების მთავარი მიზანი ფერმერებისთვის ციტრუსის დროული რეალიზაციის უზრუნველყოფაა, მის შესახებ სოფლის მეურნეობის მინისტრმა განაცხადა. შალვა ფიფიას თქმით, ხელისუფლებამ ციტრუსის სუბსიდირებისთვის წელს უპრეცედენტო რაოდენობის ფინანსური რესურსი გამოყო. მისი განმარტებით სახელმწიფო სტანდარტული და არასტანდარტული მანდარინის რეალიზაციისთვის 13 მილიონ ლარზე მეტს დახარჯავს. ამ დროისთვის არსებული მდგომარეობით მანდარინის ჩამბარებელი 34 პავილიონი ფუნქციონირებს და ქვეყნიდან 23000 ტონაზე მეტი ციტრუსია ექსპორტირებული. ტექიის გამო იყო პრობლემა, რომ დაახლოებით 5 ამბოლობაში რეიზი იდგა გემებით და ბორანი და ვერ მოახერხა პორტში შემოსვლა. პარასკევს შემოვიდა პირველი ბორანი, რომელზე დაიწყო დაახლოებით 2000 ტონა. გუშინ წინ მე თვითონ დავასწარი მეორე ბორანი შემოსვლას, რომელიც დაახლოებით იგივე რაოდენობა დაიწყეს და გავიდა. დღეს მდგომარეობით არის დაახლოებით 23000 ტონა ექსპორტირებული, რაც თითქმის ორჯერ მეტია, რაც იყო შარშან ამ დროს. ეს წელს მოხდა უპრეცედენტო გადაწყვეტილების მიღება და 13.800.000 ლარი მოხდება სუბსიდირება, როგორც სტანდარტული, ასევე არასტანდარტული ციტრუსის. 36 პავილიონი მუშაობს, რაც ორჯერ მეტია, ვიდრე შარშან არსებობდა. მე პირადად მოვინახული რამოდენიმე სამი მათგანი გუშინ და გუშინ წინ, მათ შორის ორი ახალი საწარმოო იყო, ერთი შეღავათიანი ანაოგრეტის ფარგლებში შექმნილი, ხოლო მეორე იმ ინიციატივის ფარგლებში, რომ ერთხელ გადაეცა ქონება მფლობელს და მან მოახდინა მნიშვნელოვანი თანხების რამოდენიმე $1 მილიონი ინვესტირება. სრულიად მოიხსნა ყუთების პრობლემა, ისიც რომ იყო ეს პრობლემა და დღეს მდგომარეობით ყველანაირი ტიპის თანამედროვე ევროსტანდარტის ყუთი იწარმოება ექსპორტისთვის. მოხდა დაიწყო გზების გაწმენდა და ჩვენ იმედი გვაქვს, რომ აქ პრობლემა არ შეიქმნება. თავისთავად საგანგებო შტაბის შესახებ მოახსენეთ უკვე, ჩემი მოადგილე ახლა იმყოფება იქ და ისინი ყოველდღიურ რეჟიმში დააკვირდებიან და ხელშეუწყობენ ამ პროცესს.
Ciremitian Permerta Sagaza Polo Samusha of Schalchets of his project of President Ochiapasa Shalva Pipium. Am project is Parglepsi, Sasoplo Samurno, Baratevisahi, Shudiata Semetma Beneficiar Madahmare Bamiro. Soplis Murno, Bisamisros, Liu Langarish, Minister Mamim Dinaritz as Ganhorcelable project of Zaisaubra. Missit Kmit Mashtabur Samusha of Ganhorcel, the Sartra with the Southern Energy Archibis Rehabilitatis Miznitats. Rogurts Shalva Pipiats, Adeps Nishnaloni or Tveli Orieta Sametis Chatareba. Romulus to Satsahemtipum Sabanko sector Tanertat, Urznish. Սասխի դատ մեղույն է ոպա մեմենախի ոբի սեկտոր ստխութմեցլիանի վադիտ, շեղավատիանի սեսխի շեստավազա, առահում ետես 6%-իսա։ Որիատաս ծամեցել սոպլիս մեորն է ոբի սվերոշի գատարեբուլի ռեպորմեմից արմատեբուլ է շիապացես նոդար Ceremonia pentru a face acest proiect, romul este parcurs și schiudăsătiatăs zmeț ma ojachma mei copii de 50% mai unu de așchmareba, dați coșegavati ani au greșit proiectul, romul este parcurs și zruata zmeț ma da mianma, 6 lomo, orașul de 1 milion de lari portfeliu meu, nici nu am dat dați corealurat, să irigăciu de sătrei noi sisteme de reabilitație, da mii din are, gătmen de biaseu, romul este parcurs și Trei zgomore au tucus. Casam magibule aris. Im savargule bizarodure, manom des mieto de basart ca uitcali. Într-o mierterti colet zarmate bule co. Agrarul tval sa drisit orietas zameti zeli. Dar le nisnolovani reforme began corcel de soplis meur neobashi. Dar le nisnolovani insulai co da mei gramador dar tune bule mamoval zeli sa stiu zarmate bule ikne va soplis meur neobis. Adam teli economic sa. Soplis meur neobis sa ministrom zeli an efecti ana dimushava orietas zameti zeli zgan malubashi. Dat ebuli adri gaza Folidarot sau precedent o soplis meurneobis hardaceris programa de aici o, șemdgome, sașemodgome o programa, tvelkan dacă au șire bulli sacet hebi, citrusem de ceavare bastan dacă au șire bulli sacet hebi, ați els, orive culturist valsazresit anu rogorț, hurdzenis aseve, citrusem de valsazresit, talendidi musawali movida, da. Soplis meurneobis aministru aher hebsi masru maximalurat gwerci daudges rogorț, lehebs aseve. Ჭიათურაში ახალი წლისთვის მზადება დღეს ნაძვის ხის მონტაჟით დაიწყო. Ახალი ნათურებით განათდება ნინოშვილისა და თხელიძის ქუჩა. ქუჩებსა და რამდენიმე სკოლში ხუთი სახეობის განათების დამონტაჟება ხვალ დაიწყება და სავარაუდოდ 25 დეკემბერს დასრულდება. საახალწლო განათება შეიძენს ჭიათურის განვითარების ფონდი. Და დამონტაჟდება ნინოშვილის ქუჩაზე, თხელიძის ქუჩაზე, ნაძვის ხე განათება კულტურის სახლის მიმდებარე ტერიტორიაზე და ასევე სკვერებში ნაგუცსა და ლეჟუბნის სკვერში. ნაძვის ხის მონტაჟი დაწყებულია, დღეს დაიწყო. განათებების დამონტაჟება ხვალიდან იგეგმება. დამონტაჟდება ხეებზე ნინოშვილის ქუჩაზე და აგრეთვე ქუჩის განათების ბოძებზე.